საზოგადოება და თვითმმართველობა. Педагогთა და მეცნიერთა თავისუფალი პროფკავშირის წალენჯიხის რაიონული ორგანიზაციის ინიციატივით მასწავლებელთა საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით რესტორან მაგადაში შეხვედრა გაიმართა წალენჯიხის მუნიციპალიტეტის სხვადასხვა საჯარო სკოლის დამსახურებულ პედაგოგებთან, რომელსაც ესწრებოდნენ საქართველოს პედაგოგთა და მეცნიერთა თავისუფალი პროფკავშირის პრეზიდენტი მაია კობახიძე, პედაგოგთა და მეცნიერთა თავისუფალი პროფკავშირის წარმომადგენლები და სხვა სტუმრები. მასწავლებელთა საერთაშორისო დღისადმი მიძღვნილი ღონისძიება გახსნა პროფკავშირის წალენჯიხის რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარემ ზაირა ციმინტიაშვილიამ. შემდეგი პედაგოგებს პროფესიული დღე მიულოცა საქართველოს პედაგოგთა და მეცნიერთა თავისუფალი პროფკავშირის პრეზიდენტმა მაია კობახიძემ. ასევე მან ისაუბრა სამომავლო გეგმებზე, ხელფასების მომატებაზე, მასწავლებლების პრობლემებზე და ამ კუთხით არსებული მდგომარეობის გაუმჯობესების საკუთარ ხედვებზე. პედაგოგებთან შეხვედრაზე პროფკავშირის პრეზიდენტმა ყურადღება გაამახვილა წალენჯიხაში არსებულ ალტერნატიულ პროფკავშირთან დაკავშირებითაც. დასასრულს საქართველოს პედაგოგთა და მეცნიერთა თავისუფალმა პროფკავშირმა მასწავლებლებს საქართველოს საგანმანათლებლო და სამეცნიერო დაწესებულებაში დასაქმებულთა გზამკვლევი ფულადი ჯილდო და სამახსოვრო სიგელები გადასცა. ქალბატონო გულნაზი, ასევე თქვენ წალენჯიხის რაიონული ორგანიზაციის აღდგენაში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისა და დამსახურებისთვის. თანხისთვის კი არ ვხდი მადლობას ამ პროფკავშირს, აი იმ თანადგომისათვის, რა თანადგომაც ჩვენს ოჯახს, ჩვენ გვაქვს პედაგოგიური ოჯახი, სამნი ვართ პედაგოგები, ერთ-ერთი ჩემი და რომელიც ძალიან ცუდად იყო და თანადგომა გამოგიცხადა, გვერდში დაუდგა და ის გარკვეული შესაძლებლობა, რაც პროფკავშირს ჰქონდა, აი ამ თანადგომით გვიპასუხა რა. თვითონ მასწავლებლის პროფესია თავისი, ან პროფესიული ცხოვრებიდან გამომდინარე, არის ძალიან რთული. გადის სკოლა ამ მხრივ ძალიან ისეთ რთულ ეტაპებს და ამ პერიოდში პროფკავშირის თანადგომა არის რა თქმა უნდა ძალიან საჭირო და ჩვენ მადლობელი ვართ, რომ ჩამოგზავნა ქალბატონი მაია. ჯერ ერთი მოგვიდლოცა პროფესიული დღესასწაული. ამისთვის დიდი მადლობა, ეს არის მხარდაჭერა. დღეს გავაკეთეთ ეს შეხვედრა. შეხვედრაზე იყვნენ სხვადასხვა სკოლის პედაგოგები, ორგანიზაციის პირველადი პროფკავშირული ორგანიზაციის თავმჯდომარეები, ღვაწლმოსილი პედაგოგები, მრავალშვილიანი დედებიც მათ შორის და იყვნენ სტუმრებიც ზუგდიდიდან, თბილისიდან ჩამოვიდა ქალბატონი მაია კობახიძე, საქართველოს განათლებისა და მეცნიერების თავისუფალი პროფკავშირების პრეზიდენტი. თავისი გუნდით ჩამოვიდა ჩვენს ღონისძიებაზე მონაწილეობის მისაღებად. ჩვენ მათი დახმარებით, ჩვენი ზემოდგომი ორგანოს დახმარებით, ცოტა რაღაცა მიზერული თანხა შევაგროვეთ, რომ დაგვესაჩუქრებინა პედაგოგები. პედაგოგთა და მეცნიერთა თავისუფალი პროფკავშირი დღეს აქტიურად თანამშრომლობს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსთან. პედაგოგთა პროფკავშირის ინიციატივები, მასწავლებლის საქმიანობის დაწყების, პროფესიული განვითარებისა და კარიერული წინსვლის ახალი სქემის შემუშავების პროცესში გათვალისწინებული იქნა. ვაყენებთ სხვადასხვა ინიციატივებს პედაგოგთა შრომითი სოციალური პირობების გაუმჯობესებისათვის და უნდა აღინიშნოს მადლიერებით, რომ დღეს ხელისუფლება პროფკავშირის ინიციატივებს გაგებით ეკიდება და მაქსიმალურად ითვალისწინებს ჩვენს მოთხოვნებს, ის რაც უშუალოდ პედაგოგთა ინტერესებიდან გამომდინარეობს. ასევე მინდა შევეხო იმ პრობლემას, რაც საგანგაშოდ მიგვაჩნია წალენჯიხის რაიონში, მიუხედავად იმისა, რომ ხელისუფლებამ დაიწყო თანამშრომლობა პროფკავშირთან, წალენჯიხის რაიონში ჯერ კიდევ არის ერთეული სკოლების დამსაქმებლები, რომლებიც მასწავლებლებს უკრძალავენ პროფკავშირში გაწევრიანებას და უფრო მეტიც, მათი მოთხოვნა არის მასწავლებლები გაწევრიანდნენ ყვითელ პროფკავშირებში. აქ მოქმედი წალენჯიხაში ზოგადი განათლების პროფესიული კავშირის ალტერნატიულ პროფკავშირად აღიარება არ მოხდა, უფრო მეტიც საერთაშორისო წარმომადგენლობამ ისინი
ქვეყნი აღიარეს ყვითელ, ანუ ტყუილ პროფკავშირებად. ანუ მიზანი რა ამოძრავებს საჯარო სკოლების დირექტორებს, ფიქრობ რომ არის უფრო პოლიტიკური დატვირთვის მატარებელი და ჩვენ არ დაუშვებთ მასწავლებლებს ზეწოლას. ალენჯიხის პირველ საჯარო სკოლაში ფუნქციონირება დაიწყო კომაროვის შაბათის სკოლა მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე, მეექვსე და მეშვიდე კლასის მოსწავლეებისთვის. კომაროვის შაბათის სკოლა მუშაობს მხოლოდ მათემატიკისა და ბუნებისმეტყველების მიმართულებით. მოსწავლეებისთვის გაკვეთილები კვირაში ერთხელ ტარდება და 3 საათს გრძელდება. შაბათის სკოლის მთავარი მიზანია მოსწავლეს თავიდანვე ჩამოუყალიბოს ლოგიკური აზროვნების უნარი და ზუსტი და საბუნებისმეტყველო მეცნიერებისადმი გაუღვივოს ინტერესი. გაკვეთილები განსაკუთრებული მიდგომით გამოირჩევა. თითო ჯგუფში 15-20 მოსწავლემდეა. რაც შეეხება სახელმძღვანელოებს, კომაროვის სკოლას აქვს ყველა კლასისთვის სპეციალური კრებული, სადაც თავმოყრილია სხვადასხვა სახელმძღვანელოებიდან ამოკრებილი ამოცანები. შაბათის სკოლის მესამე მოდულის ბოლოს ჩატარდება შემაჯამებელი ტესტირება, რომლის წარმატებით ჩაბარების შემდეგ მოსწავლე კომაროვის სკოლის მოსწავლე გახდება. ძალიან მოყვარს მათემატიკა და ჩემ დედიკომ იმიტომ შემოგვიყვანა, რომ კარგად ვიცოდე მათემატიკა. პირველად რომ გავიგე, რომ ეს ტარდებოდა ცოტა კი შემეშინდა. რატომ? და ვიცი, შიშის გრძნობა მოგცე დამიელარ, მაგრამ პირველ გაკვეთილზე ვიგრძენი, რომ ეს არ იყო საშიში და მე ძალიან მომწონს ეკა მასწავლებელი და მჯერა, რომ ის ბევრს გვასწავლებს და უფრო გაგვაძლიერებს. ჩემს კოლეგებს, ყველა მოსწავლეს მივუცავ დღევანდელ დღეს. ეს ფიქრობ მე, რომ განავითარებს მოსწავლეების ლოგიკურ აზროვნებას, ტექნიკურ აზროვნებას. რა ვიცი, ძალიან კარგი იქნება. მესამე მოდულის უკვე წარმატებით ჩაბარების მერე ავტომატურად ვისაც სურვილი ექნება, კომაროვის სკოლაში გააგრძელებს სწავლას. დღეს წალენჯიხაში სანიშნავი დღეა იმ გაგებით, რომ გაიხსნა კომაროვის სკოლის შაბათის სკოლა. ეს სკოლა რესპუბლიკის ბევრ ქალაქში გახსნილი იყო, თუმცა ჩვენ დღემდე ამის გახსნა წალენჯიხაში ვერ მოახერხეთ. რა მიზანს ემსახურება შაბათის სკოლა? ეს ტრადიციული ფორმა სწავლების კომაროვის სკოლიდან მოდის. თავის დროზე იქ დაიწყო პირველად შაბათის სკოლის გაკეთება და სწავლება და რა მიზანი აქვს მას? ჩვენი მიზანი არის, რომ მოსწავლეებს განუვითაროთ მათემატიკური აზროვნების უნარი. რეგისტრაცია დაიწყო დაახლოებით ერთი თვე არის. ჩვენთან უკვე შემოსულია 50-მდე მოსწავლე სხვადასხვა ასაკობრივი ჯგუფების მიხედვით და ესენი არიან არა მარტო წალენჯიხის პირველი და მეორე საჯარო სკოლის მოსწავლეები, არამედ გეოგრაფია საკმაოდ ფართოა, კერძო და ახალი სამდენი ჯგალის თემი, მიქავას თემი, ნაკითუს თემი, ოგუჯის თემი, წალენჯიხის თითქმის ყველა სკოლა პირველი გადაწყვეტილი მეშვიდეს ჩათვლით და ვფიქრობ, რომ სწავლების დაყალდა დროის დაკვირვების გამოყენების შემდეგ ეს გეოგრაფია უფრო გაიზარდება და მომიზედავთ კიდევ უფრო მეტ მოსწავლეს, იმიტომ რომ აქ მოსწავლეების და მშობლების ნახავენ, რომ მიმდინარეობს მათემატიკის მართლაც სწავლა და ბავშვებისთვის შეყვარება. 24 ოქტომბერს წალენჯიხის მოსწავლე ახალგაზრდობის სახლში გამართა ლიტერატურული მარათონი თუთას მიერ გამოცემული კრებულის პრეზენტაცია. აღსანიშნავია, რომ ლიტერატურული მარათონი თუთა ორგანიზებული იქნა წალენჯიხის მუნიციპალიტეტის გამგეობის, კერძოდ წალენჯიხის კულტურის ცენტრისა და მოსწავლე ახალგაზრდობის ცენტრის მიერ. წერილები პროექტის ორგანიზებისა და მისი წარმატებით ჩატარებისთვის მადლობას უხდიან წალენჯიხის მუნიციპალიტეტის გამგებელს გოგა გულურდავას, კულტურის ცენტრის დირექტორს ლევან ქარდავას და მოსწავლე ახალგაზრდობის ის ცენტრის თანამშრომლებს მარინა და მანელა შეხვდეს. წიგნის პრეზენტაციის შემდეგ წინა დაეთმო წალენჯიხა მოგზაურ ახალგაზრდებს, რომლებმაც წარმოადგინეს სპეციალური პროგრამა. ღონისძიების დასასრულს წალენჯიხის სახელოვნებო საგანმანათლებლო ცენტრის დირექტორმა თამარ ყვარცხელიამ სტუმრებს მადლობა გადაუხადა ამ ლამაზი კრებულისთვის და საზოგადოება წალენჯიხების სახელით წიგნები გადასცა. მე ყოველთვის გაგახსენდება წალენჯიხა და არა მარტო ამით. ასე რომ კიდევ ერთხელ მადლობა მოგზაურობისთვის. მე ახლა გადმომცეს წიგნები, რომელიც გრანელობა, გამოიცა ასეთი წიგნი, გრანელობა და ეს თქვენ თითოეულ თქვენს სტუმარს, ჩვენ სტუმარს საჩუქრად გადმოგცათ საზოგადოება წალენჯიხელის სახელით ბატონმა გივი ხარჩილავა. ეს წიგნები თქვენ მოგატიეთ ყველაზე გადმოგცეთ და მე რე თქვენი ბატონ გაიაცეთ. დიდი მადლობა მას სპეციალურ სესიაზე. ძალიან დიდი მადლობა ბავშვებს. I'm Brett. თითო ბავშვი რამდენიმე აქტივობაში მონაწილეობდა, ანუ კარგად ვერო და კარგად შეყვა და კითხულობდა.
ანუ ეს ერთი შეშა ძალიან ისეთ ნიჭიერი და ძლიერი გენი გაქვს კიდევ ერთხელ მკითხება და სულ არის იმაზე ხაბარ რომ აი მარტო დედაქალაქს შეას კულტურული ღონისძიებები აქტივობები და სხვაგან არცა და არაფერი არ ხდება. მე პირადად რამდენჯერა საქმე ჩამოვა და ყოველთვის გვაოცებენ ბავშვები ესე თავიანთი შემოქმედებით და ძალიან მიხარია რომ ეს არ ამახლებს ამ დოგმას რომ აი მარტო ქალაქში ხდება და ხარ. მე სათქმედა მათი პედაგოგების სამსახურება პერიოდში თქვენი ხალხოთ მარინა ყოველას მე არის ვიმე ნაწილებს მაგრამ ეს არის თქვენი აქტიურობის სამსახურება. მოეთერები შენ სამეგრელო, შენ სალენჯიხას. მე ეჭვის არ შემარვია რომ მასახელებდით და ეჭვის არ შემარვია რომ სამეგრელო წარმოაჩენდა თავის თავს საუკეთესო ნაწილად, როგორც მან გვიჩვენა. დიდი სიყვარულით მოეთერები სოფელო გუჩი, მოხუც ხალბატონს რომელიც სახელიც არ ვიცით, რომ მთელი სიყვარულით და გულით ვიმასპინძლა მას, შენს მასპინძლებს. და საერთოდ მე პირადად არ ვიხავი სალენჯიხაში ნამდვილად მარტვილიდან ვარ. მაგრამ დარწმუნებული ვიყავი რომ კოლხი და საუკეთესოა ეს როგორც ნამდვილი მეგრელი გულმარგელი ისევა მოღამას თქვენ გულმართული მარგალი დაბიშტილება იმდენად დიდი არის წალენჯიხაზე თვითონ დედა მყავს მე მეგრელი და თუ მეოვნებოდა ხოლმე დედა რომ ნამდვილი სამეგრელო ეს არის წალენჯიხა თვითონ სენაკიდან არის და ბავშვებიდან ვიცოდი რომ თუ მასაც სამეგრელოს ნახვა გინდო და უნდა გინახა ლაგარდეს ხეობა და წალენჯიხა. და ბედნიერი ვარ და მალობა უყვარს იმისათვის რომ უკვე აი მეხუთეთ მოვხდი ერთი წლის განმავლობაში აი აქსო. და მალობა ყველა წალენჯიხელს მინდა მეუთხრა ძალიან დიდი სიტყვასათვის რაც აი თითეული წალენჯიხელების თან იყო გამოსწორწმილი და ძალიან დადებითი ენერგია და ძალიან ნათელი მოდიოდა მათგან ყოველთვის. ამჯერად რაც შეეხება თქვენს სტუმრობას? ამჯერად რაც შეეხება ამას ყველაფერს, მოგეხსენებათ, რომ აპრილში აქ ჩატარდა 4-დღიანი ფესტივალი ლიტერატურული სახელწოდებით თუთა და დღეს ვართ ჩამოსული იმისათვის, რომ ყველაფერი ეს ფესტივალის გვირგვინი ფესტივალს გვირგვინი დაეწას კრებულის სახით, რომელიც აი ხელში მიჭირავს. შინ შესულია 7 ავტორი და მთლიანად ეს ყველაფერი არის მიძღვნილი წალენჯიხაზე და წალენჯიხის რაიონზე და მათ მოსახლეობაზე. ასეთი იყო დღევანდელი გადაცემა, საზოგადოება და თვითმმართველობა. მე მომავალ წელს გაგიშტოვებით.